ვარდების რევოლუცია ჩემთვის იყო და დღემდე რჩება აბსოლუტურად მიუღებელი პროცესი. ის რაც ქვეყანაში მოხდა იყო ჩემთვის მიუღებელი, მე მაშინვე დავაფიქსირე ჩემი პოზიცია და დღესაც იმავე აზრზე ვრჩები. ნებისმიერი რევოლუცია ნებისმიერ ქვეყანაში ნებისმიერ დროს ქვეყნისთვის მხოლოდ უბედურების მომტანია და ეს ამ რევოლუციამაც დაამტკიცა. ის მაშინდელი ხტუნაობა მაგიდებზე მე იქ ვიყავი და ძალიან კარგად მახსოვს. ქვეყნისთვის სასიკეთო მომტანი არ იყო და მხოლოდ ხალხის ემოციაზე იყო აწყობილი. ეს კიდევ ერთხელ დაამტკიცდა. ჩვენ მაშინ გვქონდა აბსოლუტურად რეალური საშუალება იმის, რომ კონსტიტუციური გზით გაგვეკეთებინა ის, რაც იმ ჯგუფს უნდოდა რევოლუციით, იმიტომ რომ ერთბაშად ხელში ჩაიგდო მთელი ძალაუფლება, როცა კონსტიტუციურად შესაძლებელი იყო მაშინ ახალი საპარლამენტო არჩევნების დანიშვნა, რაც მიხეილ სააკაშვილმა და მისმა დაჯგუფებამ არ მოინდომა. ასე რომ მე ვთვლი, რომ ეს ის 10 წელია, რომელმაც ქვეყანა სერიოზულად დააზარალა და ეს უნდა იყოს კაი გაკვეთილი ჩვენთვის. ვარდების რევოლუციით ხელისუფლება მოვიდა საკმაოდ დიდი იმედებით, ძალიან დიდი მხარდამჭერით, მაგრამ ეს მხარდაჭერა მე ფიქრობ, რომ გაუცრუდა ხალხს და 9 წლიანი მე არ შემეშინდება ამ სიტყვის თქმის რეჟიმის შემდეგ 2 წლის წინ გამოჩნდა ბიძინა ივანიშვილი და ძალიან ბევრ ადამიანს არც კი სჯეროდა, რომ შეეძლოთ ამ რეჟიმის დამარცხება უსისხლოდ დემოკრატიული არჩევნების გზით, მან შეძლო და დაარწმუნა ხალხი, რომ მათი ბედი მათ ხელშია. შევარნაძის პერიოდთან შედარებით, რა თქმა უნდა, იყო სერიოზული წინსვლები ბევრი მიმართულებით, მაგალითად ბიზნესმა ისწავლა გადასახადის გადახდა, მაგალითად ინფრასტრუქტურული პროექტები განხორციელდა, მაგალითად ბიუროკრატიული მექანიზმები იოლი გახდა და ადამიანებს ნაკლებად ბიუროკრატიასთან შეჯახებები დაჭირდათ. მაგრამ ამასთან ერთად დამძიმდა მედია მიმართულებით სიტუაცია, დამძიმდა ცხინვალისა და სოხუმის თემა და რუსებმა აღიარეს ეს ჩვენი ორი ძირძველი ტერიტორია ადამიანის უფლებათა მიმართულებით. ფიქრობ, რომ საერთოდ ესე იგი რაღაც რევოლუციამდე და რევოლუციის შემდეგ პერიოდებად ქვეყნის ცხოვრების დაყოფა არ არის სწორი. ჩვენ ხშირად ვისმენდით, რომ საქართველოს ისტორია დაიწყო ვარდების რევოლუციის შემდეგ. ფაქტიურად თითქოს მანამდე არ არსებობდა საქართველო და მერე დაიწყო. ეს იყო უტრირებულად დანახული თემა, ის რომ ახლა შევარნაძის დაჭაობებული სიტუაცია შეიცვალა, ამას ჩვენ ყველანი მხარს უჭერდით და მეც აქტიურად ვიყავი რევოლუციაში ჩართული, ისევე როგორც საქართველოს მთელი მოსახლეობა. და ვფიქრობ, რომ ზედმეტი ყურადღების მიქცევა არ ღირს. ჩვენ რევოლუციებამდე და რევოლუციის შემდეგ კი არ უნდა უყუროთ სიტუაციას, არამედ ყოველდღიურ რეჟიმში ვაშენოთ ყველა ჩვენი ქვეყანა.